ორმოცდაათი ვაკანტური პოზიცია და ასობით დასაქმების მსურველი კომპანია რუსთავის წყალმა რუსთავში პირველად დასაქმების ფორუმს უმასპინძლა. უშუალოდ ფორუმის გახსნამდე კომპანიის დირექტორმა დამწრე აუდიტორიას რუსთავის წყლის სამომავლო გეგმები გააცნო. ფორუმის გახსნას დღეს ადგილობრივი ხელისუფლების პირველი პირებიც ესწრებოდნენ. ქრისტინა ასლამაზაშვილი და დავით ბადაგაძე დეტალებით. Დღეს დილიდან რუსთავის თეატრის შენობაში დასაქმების მსურველების რიგები იდგა. კომპანია რუსთავის წყალმა წელს პირველად რუსთავში დასაქმების ფორუმი მოაწყო. კომპანიის დირექტორის განცხადებით ფორუმის მიზანს როგორც ტექნიკური, ასევე ადმინისტრაციული მიმართულებით ახალი კადრების მოზიდვა და მათი დასაქმება წარმოადგენს. ფორუმის გახსნას დღეს ადგილობრივი მთავრობის წევრებიც ესწრებოდნენ. მათი თქმით სახელმწიფომ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ კერძო ბიზნესმა ქვეყანაში უფრო მეტი ადამიანის დასაქმება შეძლოს. ჩვენ გამოაცხადეთ დასაქმების ფორუმი, მოვიწვიეთ რუსთავის როგორც ახალგაზრდა ასევე ამ დარგში გამოცდილი მოქალაქეები. ჩვენ გვინდა დავასაქმოთ როგორც ტექნიკური კუთხით, ასევე კომერციული და ადმინისტრაციული კუთხით და ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ პროცესი ჩაივლის გამჭვირვალედ და სამართლიანად. და რა თქმა უნდა, ეს კომპანიის და ქალაქის წინსვლაში მიიღებს ძალიან დიდ მონაწილეობას. საჯარო და კერძო ურთიერთობები და განსაკუთრებით ეს თანამშრომლობა ძალიან მნიშვნელოვანია და დღეს აღმოჩნდა, რომ მთლიანად რუსთავწყალის ეს დღევანდელი ფორუმი არ არის მიმართული მხოლოდ იმაზე, რომ ან სამუშაო ადგილები, ეს 50 სამუშაო ადგილი დაიკმაყოფილოს. ეს არის ასევე სასწავლებლის ჩართულობა, ჩვენი სასწავლებლის, ასევე ეს იქნება კონკრეტულად ადამიანებს, რომელსაც იმეცნებთ იმისთვის, რომ ისინი გადამზადდნენ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დამატებით 50 სამუშაო ადგილს ქმნის კომპანია რუსთავის წყალი. მე ვფიქრობ, რომ დამსაქმებლის დამოკიდებულება დასაქმებულის მიმართ, სამუშაოს მაძიებლის მიმართ, ეს არის დამსაქმებლის სახე, რამდენად სამართლიანად, გამჭვირვალედ, კომპეტენტურად, თანამედროვედ უდგება ამ პროცესებს. და მე მხარს უჭერ, რომ ასეთი ფორმით ხდება სამსახურებში რუსთავის წყალში დასაქმება. რუსთავწყლის დღევანდელი აქცია არის კიდევ ერთხელ მიმართული იმისკენ ნაბიჯი, რომ სიკეთე და ის ფინანსური მდგომარეობა შეუვიდეს თითოეულ ოჯახს, რომლითაც დასაქმებიან ადამიანები. როგორც ტექნიკური თვალსაზრისით, ისე სხვა დანარჩენი კომპანიის მიერ წამოყენებული ვაკანსიების შესაბამისად. და ეს არის კიდევ ერთხელ წინარადგული ნაბიჯი. როგორც ცნობილია, რუსთავის წყალის მენეჯმენტი წელს 5 მილიონიანი ინვესტიციის განხორციელებას გეგმავს, რაც დამატებითი კადრების აყვანას საჭიროებს. დასაქმების ფორუმზე დღეს სულ 50 ვაკანტური პოზიცია იყო წარმოდგენილი. სამუშაოს მაძიებელთა რაოდენობა კი გაცილებით მეტი. ფორუმში სოციალური მომსახურების სააგენტოც ჩაერთო, რომელმაც რუსთავიდან რეგისტრირებულ 2500 სამუშაოს მაძიებელს აქტუალური პროფესიების შესახებ ინფორმაცია მიაწოდა. მინდა აღრიცხვლათ, რომ აქ დღეს რო არის იმის საშუალება, რომ ვიმუშავო იქა დავსაქმდე აღრიცხვლის, აი რა წარს. გაქვთ გამოცდილი? აღრიცხვლზე არა. მე თვითონ მუშაობდი მშენებლობაში. მშენებელი ინჟინერი ვარ. საკმაოდ იმედიანად ვარ ამ სამსახურის თაობაზე, რომ დავსაქმდები. და პოზიციაზე გა? ა ჯერჯერობით ქალბატონებისთვის იყო აღრიცხვლის პოზიცია და ადმინისტრაციულ ერთეულს. მე ორივეზე შევავსებდავთ. რამდენად გამიმართლებს არ ვიცი. ღონისძიების დასასრულს რუსთავის წყალსა და სახელმწიფო პროფესიულ კოლეჯ მოდუს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმიც გაფორმდა. მემორანდუმის ფარგლებში კომპანია გეგმავს მოდუსის დამამთავრებელ კურსზე მყოფი სტუდენტებისა და კურსდამთავრებულების გადამზადებას შემდგომში მათი დასაქმების პერსპექტივით.